Sopel Chakvis meore Sajaro scholars, Jemal Ardzenadze's sakheli mienicha. 20 წლის Jemal Ardzenadze 1992 წელს აფხაზეთში საქართველოს ერთიანობისა და მთლიანობისთვის ბრძოლაში დაიღუპა. მხედრული მამაცობისთვის იგი სიკვდილის შემდეგ დააჯილდოვეს. Ardzenadze Sopel Chakvis meore Sajaro scholars-ში 7 წლის განმავლობაში სწავლობდა. Სკოლისათვის მისი სახელის მინიჭების საზეიმო ღონისძიებას ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ. Jemal Ardzenadze's სახელის უკვდავ საყოფად სასწავლებლებისთვის მისი სახელის მინიჭების ინიციატივა სკოლის ადმინისტრაციას ეკუთვნის. Შესაბამისი განკარგულება კი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გამოსცა. იმდღიდან მე ცოცხლათვლი არ აკდარი და დღეს უკვე ჩემმა საქართველომ დააფასა მგონი ამაგი და მინდა რომ ჩემ საქართველოს ჰქონდეს მუდამ შვიდობა. ჩატვალა მიზანშეწონილად რომ იმ პატარა ახალგაზრდა გმირის სახელი რომელმაც იბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, რომელმაც თავისუფლებისათვის იბრძოლა და დაიღუპა, რომელიც სწავლობდა ჩვენ სკოლაში გარკვეული წლების განმავლობაში და გამოირჩეოდა დიდი სითბოთის სიყვარულით, პატრიოტობით გამოირჩეოდა, სპორტის სიყვარულით, მშობლებისა და მეგობრების სიყვარულით, აი ამ ახალგაზრდის სახელის უკვდავყოფა გვინდოდა რომ ყოფილიყო. დღეს ერთ-ერთი გამორჩეული აშკაცის ჯემალ არძენაძის სახელი მიენიჭა ჩაქვის ნომერ მეორე სკოლას. ბუნებრივია ერთი სხივარის ძალიან სასიამოვნო, მაგრამ სკოლას უფრო მეტ ვალდებულებას ანიჭებს, იმიტომ რომ განსხვავებით დავშვათ, თუნდაც წინა პერიოდისაგან უფრო მობილიზებული უნდა იყვნენ.